Idumali silamaze da damangreveli zala. Spektakli otkhis tslevandeli pirveli chveneba sachukrad Downis sindromis mkone bavshebsa da mozardebs tsaredginat, rats Downis sindromis dghestan dakavshirebit dagegmul svadasva ghonisiebebs ekhmianeba. Tsamoqebas tanamedrove koreografiis teatri impulsi sheuertda. Koreografiuli tsarmodgena otkhis premiera 2018 tslis 8, 9 da 10 noyembers shedga. Es ukanasqneli haeris tslis tsetsxlisa da mitsis mravals ახნაგოვან იდუმალებაზე ხვდება. Თანამედროვე ქორეოგრაფიის თეატრი იმპულსი წარმოადგენს ქორეოგრაფიულ წარმოდგენას 4, რომელიც აგებულია სტიქიებზე და ეს ჩვენი წარმოდგენა გადავწყვიტეთ, რომ საჩუქრად გაგვეკეთებინა იმ დღისთვის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მსოფლიოსთვის, ეს იყო დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღე. მყავს შვილი 13 წლის დაუნის სინდრომით და დღეს ჩვენ თეატრალურმა სტუდია იმპულსმა, ქორეოგრაფიულმა დაგვპატიჟა ექსპერიმენტალურ თეატრში და ძალიან კმაყოფილები არიან როგორც ჩვენი შვილები, ბავშვები და ახალგაზრდები, მოზარდები, ასევე დედებიც მათ შორის. ძალიან საინტერესო იყო. მიუხედავად იმისა, რომ სპექტაკლის ასაკობრივი ბარიერი დამსწრე საზოგადოების ასაკზე მაღალი იყო, ბავშვების შესრულებას მაინც დიდი ინტერესითა და კმაყოფილებით უყურებდნენ. ვცდილობდი ყველანაირად გამეკეთებინა თეატრის დასახული გეგმების შემსრულებინა და ვცდილობდი არამარტომე ძალიან დასი, რომ გამოგვეტანა ჩვენი ემოციები მაყურებლის თვალში. და კმაყოფილი ვარ ნაკლებად, შეიძლება და უფრო მეტი, მაგრამ კმაყოფილი ვარ იმიტომ, რომ მაყურებელს ეს სიამოვნა. დღეს ჩვენ თეატრალური დასი წარმოგიდგენთ წარმოდგენას 4, რომელიც არის სტიქიებზე აგებული და დღეს ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული დღე, იმიტომ რომ არის საქველმოქმედო წარმოდგენა და ბავშვებს უზიარებთ ჩვენს ემოციებს. შეგახსენებთ, რომ თანამედროვე ქორეოგრაფიის თეატრმა იმპულსმა დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებსა და მოზარდებს საჩუქრად სპექტაკლი 4 წარუდგინა. მათი მიზანი, როგორც იმპულსის გუნდმა აღნიშნა, თითოეული მათგანის მიმართ სოლიდარობის გამოხატვა იყო.